Nana Nebieridze da Levan Akhledyani. Ბოშური. უფრო შავგრემანები არიან. აი სუფთაი, ბუდულაი, ახლა ბუდულაი. ყველა ჟურს იყარო, შენ ხო არ გავხარე ბოშას და მეთქი მე ძალიან ბევრი ფილმი მაქვს ნახე, ძალიან ლამაზი ბოშები მონაწილეობენ ქალები. და რატომაც არა, მე მაინტერესებდა ყოველთვის მაგათი ცხოვრება, აი მოხეტიალი ცხოვრება. ნუ როგორც წაკითხული მაქვს, კაცები უფრო კაცრები არიან და ქალები ყველა ფერზე მიდიან. მაგრამ ფიქრობ რომ უნდა გამოვიდეს უფრო რაღაც სევდიანი ალბათ. უფრო მელოდრამასა. სევდიანი ცხოვრებაც აქვთ მაგათ. მიხოთ იმისა რომ გარეგნოდ აჩვენებენ რომ ძალიან მხიარულები არიან. ძლიერები სინამდვილეში. აქვთ თავისი სუსტეები და არიან უფრო. უი მე 90 რაშვაში იყო რა 95 111 ნანა ნებიერიძე და ლევან ახლედიანი ბოშური
ძაღლია აჯახცეთრიო ფეისას კოი ერთმანეთს სხვადასხვა სამარაჩეულებრივ წულს დღეს დარბაზში ყავს გულშემატკივრები. და აბა, დღეს სამივე ჯერი იქნება და თქვენ თუ არ შეთხომეთ ჯეროვნება. უბრალოდ ნინოს მინდა ვთქვა, რომ ძალიან გაგვიხარდა, რომ დაგვიბრუნდი. მე ძალიან გამიხარდა, მოგესალმებით ყველას და გილოცავთ თავარ ანგელოზობას. და საპატიო მიზეზი მქონდა, რომ არ ვიყავი. შორს ვიყავი იტალიაში, მაგრამ არ გეგონოთ, რომ არ ვნახე წინა გადაცემა. და მოკლედ მინდა ერთი პატარა რაღაც ვთქვა, სწორედ წინა კვირასთან დაკავშირებით. ყველა მონაწილეს მინდა ვუთხრა, რომ საოცრად დიდი ემოცია გამოიწვია. პირველ რიგში ცეკვა, იმიტომ რომ ყველა მომეწონა აბსოლუტურად მონაწილე და განსაკუთრებით დიდი ემოცია გამოიწვია იმან, რომ მონაწილეებმა, ამ შოუს მონაწილეებმა საოცრად კეთილშობილი საქმე გააკეთეს. ძალიან დიდი სიყვარული სითფო და საკუთარი სისხლი გაიღეს, საკუთარი სისხლი და ხორცისთვის, აი ამ ბავშვებისთვის, რომლებიც ლეიკემიით არიან დაავადებულები და მე იქიდან მით უმეტეს იტალიიდან განსაკუთრებით ამაყი ვიყავი და სწორედ იმიტომ, რომ ამ შოუს უყურებს სულ ყველა და პრინციპში ეს ადამიანები მაგალითები ხდებიან ბევრი ადამიანისთვის, ეს იყო ბწყინვალე მაგალითი და მე მათ აი ამ დიდ გულებში და ჩვენ ყველანი რა თქმა უნდა ვუწერთ ვირტუალურ დიდ ათიანებს. Да, мне хорошо. Бошур цекваш, რომელსაც ასრულებდნენ ნანას და ლევანის წვილი. ეხა რა შეეხება ნანას და ლევანს? დღეს მინდა ლევანით დავიწყო, თუ ნანა მაპატიებს. მე ვიცი რომ აქ თავარი კონკურსანტი ნანაა, მაგრამ ლევან ისეთი არაჩვეულებრივი და დამაჯერებელი იყავი. რომ დონხოზე რო ყოფილიყავი, მე პირადად უარს არ ვიტყოდი, რომ კარმენი მემღერა. და სცენა ისე გავდა ამ მომენტს, რომ ნუ კარმენი დაჭერილი შემოიყვანეს, მაგრამ ხოზე უკვე მზად იყო, თა არ დაჭირდა კარმენს ბევრი მოძრაობა, რომ შეყარებოდა და ასე ვთქვათ შეეცდინა საბრალო ხოზე. ხო, ცეკვაში ხო მალე ხდება ხოლმე. და რა შეეხება ნანას, რა ვიცი ახლა, მე ნანა ძალიან მომწონს და ვთვლი, რომ ერთ-ერთი ძლიერი კონკურსანტია. უბრალოდ დღეს აი მე ბოშური ჩემთვის ასოცირებულია თავისუფალთან, ველურთან. ნანას ჩემთვის ცოტა დღეს დააკლდა. აი ეს სწორედ ეს ყველაფერი. ცოტა თავშეკავი, ცოტა მორიდებული იყო, ანუ ბოშაქალისთვის. ალბათ მეტი შეიძლებოდა და ვიცი რომ შეეძლო, არ ვიცი, შეიძლება კაბის სიგრძემ შეაწუხა, არ ვიცი, არ არის შეიძლება ეს მომენტი, მაგრამ მთლიანობაში კარგი ნომერი იყო და ასე რომ გილოცავთ. დიდი მადლობა ნინო სურგულაძეს. ოთარ? მე მაინც ხა ნინო დაუგროვდა, ნინოს იტალიაში იყო და ტიპირა რომ გამოვაკლდა და დაუგროვდა. იტალიაში სხვათაშორის მე გავაგზავნე ჩინზანო უნდა ჩამოეტანა და არ ჩამომიტანა შემდეგში. მახსოვს ოთხოვდი ჩინზანო ჩამომიტანა. მაინც ჩემგან არასწავლება ნინოს და კარმენობას მაინც არ ურჩევ, ცოტა ცუდი ფინალია აქ ამ სიუჟეტ ზოგადად, მაგრამ რა შეეხება ახლა ამ ცეკვას. სულ ფიქრობდით მე და ჩემი მეგობრები, რომ ნანა ნებიერიძე ქართული სახელი და გვარი, შესახედავად ქართველს არ გავს. დღეს დავწმუნდი რომ ბოშაა ეს გოგო. ისე შეასრულა ეს ცეკვა, ისე კარგად, ისე გაითავისა, რომ შეხარ ნამდვილი ბოშა და შენ მართლა ბუდულა ისგავხარ. მართლა აი თქვენი ბუდულაის ახალგაზრდობაში თქვენი პროფაილიდან გამომდინარე მართლა მე ძალიან მომეწონა, მე რა ვიცი, არაფერი დამაკლდა მართლა, ხა ნინოს თავის ხედვა აქვს, მე ჩემი ხედვა, მე ვნახე ძალიან კარგი ბოშური ცეკვა და კიდევ ერთხელ დავწმუნდი რომ ბოშებს ძალიან ლამაზი კუ და საინტერესო კულტურა აქვთ. ბატონო ოთარ, დიდი მადლობა. მითაკითხა რომ მე არ მითქვამს რომ არ მომეწონა, მე უბრალოდ ჩემი პატარა ტემპერამენტი დააკლდა. ხო, მხოლოდ ტემპერატურა, მე ვთქვი რომ მომეწონა მთლიანობაში. აბა რა დააკლდა გოჩას ახლა ეს გავარკვიე. აბა ეს თავისუფლების კოჩაკის დუელ თავისუფლება. Hello, guess me. Hello, guess me. Guess me. Guess me, banana. Well, დაიწყო კარგად. როგორც ეკვა, კარგად დაიწყეთ. ლევანი ძალიან კარგი. ნანა ეს შემოჭილი ხელებით საინტერესო იყო. მე ჯერ ვერ გავიგე, სადა ორი ჯიპსი იყო. რუსული სიმღერა იყო. კი, you know, flamenco gab Spanish gypsy. მაგრამ უფრო პასადობს გავდა რატომღაც მომენტებში ძალიან. ცოტა დამეკარგა აზრები და ყველაზე რაც არ მომხიბლა ის იყო რომ უკვე გავიწყდებათ რომ ერთმანეთს უნდა ეცეკოთ.
აი რო უყურებთ ამ თქვენ ცეკვას ამის შემდეგ ნახეთ რამდენი ხანი ეცეკვეთ ხალხს. No. No, უნდა ეცეკოთ ერთმანეთს. ცოტა ნამეტანი თეატრალური იყო ჩემთვის, არავითარი ინო. Come on, gypsy. მთელი აზრი ხასიათი არის intensity, როგორი სიძლიერე ერთმანეთში. ჩემთვის ეს იყო რაღაც ძალიან კარგად შესრულებული, მაგრამ უაზრო ხტუნაობა იყურებით იქით ხალხს ეცეკვებით ორივე ცალ-ცალკე. Please, ეგ აღარ გააკეთო. როგორც ნომერს არა უშავ. Хорошо. გავითვალე კონტაქტი, ტემპერამენტი, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება ერთმანეთთან. ეხა ქულებს დაველოდებით სიამოვნებით. და გაგაცილებთ თბილისის ბანკის ოთახისკენ აპლოდისმენტები გააცხადეთ. ნანა ნანა, თესკენ მოემართებიან. დახვდით, ნიკა ნიკა. ეხა ქულებს ელოდებით, მე დაველოდები ჩვენს ვარშკლავურ წილს, რომლებიც ძალიან გაბედულები არიან, იმიტომ რომ პირველებმა გაბედეს დღეს თქვენს წინაშე, რომ წარმსგარიყვნენ და აუცილებლად ჭირდებათ მათ გამხნევება. აბა! როგორ მოგეწონათ ცეკვა? შეგიძლიათ შეაფასოთ ტაშები. დიდი მადლობა. დაამსრე საზოგადოებამ თავისი თქვა, ახლა კი ვნახოთ რა სიტყვის ჟიური. ქულები გთხოვთ. ოთარ ტატიშვილი. ცხრიანით დავიწყოთ. ნინო სურგულაძე. 8. გოჩა ჩერტკოევი. 7. 24 ქულა ნანა. ესე იგი ოთარმა აღნიშნა რომ ნამდვილი ბოშა იყავი, ნინომ თქვა რომ მურიდებული ეჩვენე. შენ რა სიტყვი როგორი იყო შენი ბოშური? ვიცი რომ საერთოდ არ ნერვიულობდი ამ ცეკვაზე და მithumetes ამ მელოდიის თანხლები ძალიან გიდოდა შესრულება. არა, საერთოდ არ ნერვიულობდი, იმიტომ რომ ახლა შინაგანად მე მაინც ქართველი ვარ და მე მგონი მე პირადად ძალიან მომეწონა ეს ცეკვა. არ ვიცი, მე ძალიან ყოველთვის ვარ. კარგი, ქულები გასაგებია, მაგრამ საჭიროა SMS-ები მისთვის, რომ გადახვიდე შემდეგ ტურში. მოდი შევახსენოთ შენი ნომერი, მაყურე. 95 111. 95 111. კარგად დაიმახსოვრეთ და ეს შენი რიცხვი თუ თქვენი ფავორიტია, აუცილებლად გამოგზავნოთ SMS-ები, შეგიძლიათ დაისვენოთ.